Ოჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ სადგერში სტიქიისგან მიყენებული ზარალის დათვლა დაიწყო. სოფლის დეპუტატი დარწმუნებული თითოეულ ოჯახში აღწერენ, როგორც განადგურებულ საქმეს სათეს მიწებს, ასევე დაზიანებულ სახურავებს. Შედეგების სრულად დათვლის შემდეგ გამგეობა მოსახლეობისათვის ზარალის ანაზღაურებას დაიწყებს. Შეგახსენებთ, რომ 15 ივნის მოსულმა ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ ქალაქის რამდენიმე ქუჩა და სოფელი სადგერი მნიშვნელოვნად დააზარალა. განადგურდა მოსავალი, დაზიანდა საცხოვრებელი სახლების სახურავები. მოსახლეობა ზარალის ანაზღაურების მოლოდინშია. Dadia sahlebshi da agroben informatsias da masalebs shabat chamodis auditis samsakhuri romelis daitvlis am masalebis mitsodebis shemdeg zarals shesavamisad dajamdeba sashvalutan kharo gamova imis mikhedvit rat sheizleba biudzhetis chveni munitsipalitetsas shesavamisad maksimalurat vetsdebit ro qvela mosakhle da titueuli ojakhi da aqmanqopilot და რაც შეიძლება მჭიდრო ვადებში, შემჭრობებულ ვადებში გავცეთ საჭირო დახმარება თითოეულ ოჯახს.